ამ ფორმატში გვქონდა შესაძლებლობა, რომ გავსაუბრებოდით ამერიკის ვიცე-პრეზიდენტს ჯეი-დი ვენსს და სახელმწიფო მდივანს მარკო რუბიოს. ძალიან თბილი შეხვედრა, იცით რომ არსებული ადმინისტრაცია იმ ღირებულებით ნაწილში, რომელსაც ჩვენ უკვე წლებია ვადგავართ, ჩვენი ქვეყანა ეროვნულ ინტერესზე, ოჯახურ ღირებულებებზე, სხვათა შორის აღნიშნა ქრისტიანული ისტორიული, ასე ვთქვათ, ჩვენი ქვეყნის ასეთი დამოკიდებულება იცოდა მან ვიცე-პრეზიდენტმა და საკმაოდ კარგი სიტყვები არ დაიშურა. პატრიარქიც ახსენა ჩვენი სხვათა შორის და ესე თბილი კარგი ურთიერთობა გვქონდა და ხაზი გაესვა ამ ჩვენ საერთო ღირებულებებს და რა ვიცი, ვიმედოვნებთ, რომ ჩვენი ურთიერთობები მომდევნო წლებში გაგრძელდება დინამიურად, როგორც ამ თბილ შეხვედრას, ამ მთელი შეხვედრის შემდეგ იყო შთაბეჭდილებები ერთმანეთის მიმართ.